Am დროისთვის საქართველოს მასშტაბით დენის მიწოდება უკვე აღდგენილია თითქმის ნახევარი საათის განმავლობაში მთელი ქვეყანა პარალიზებული იყო. Მიზეზი ელექტროგადამცემ ხაზ იმერეთზე მომხდარი ავარია. Სახელწმიფო ელექტროსისტემაში აცხადებენ, რომ ელექტროგადამცემ ხაზებზე ზამთრის წინ გეგმიური სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, რის გამოც მთელი ელექტროსისტემის პარალიზება მოხდა. დენის გამორთვის გამო პარალიზებული იყო სატრანსპორტო მოძრაობა, არ მუშაობდა შუქნიშნები და გაჩერებული იყო მეტროც. სამუშაოების დროს ავარიულად გამოიწვია მაღალი ძაბის გადამცემი ხაზი იმერეთი. რადგან სხვა ხაზები სარემონტო სამუშაოების რეჟიმში მოხდა, ვერ მოხდა ალტერნატიულ ხაზზე გადაცა და შედეგად შეიზღუდა ელექტროენერგიის მომარაგება მომხმარებლისათვის და სხვა მომარაგებისათვის. თუმცა 20 წუთის განმავლობაში მოხდა ავარიის აღმოფხვა და 20 წუთის შემდეგ უკვე ელექტროენერგიის მიწოდება ყველა მომხმარებელს აღუდგა. დატვირთული იყო უკვე მთელი საქართველო.